მოგესალმებით მეგობრებო, დიდება უყვარს. სამწუხარო დროში ცოტა შეზღუდული ვარ. რამოდენიმე ფსალმუნს წავიკითხავ ლოცვებს. იმედია წაგვადგება და მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა ღმერთს, ჩვენი სულით, გულით, სახელით, რომ ალამაზებს ჩვენ ქვეყანას, ჩვენ საქართველოს, ჩვენ სინდისს, ჩვენ ნამოსს რო აძლიერებს. მადლობა უფალო. მზეს მადლობა სითბოსთვის, მთვარეს მადლობა იდუმალი შიშისთვის. მადლობა ქარს, ჩვენი დარდის განფანტისთვის. მადლობა ცეცხლს, ფერისთვის და ერთიანობისთვის. წყალო მადლობა შენ ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის მადლობა. მადლობა დედა მიწა, რომ გამყარდი, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე, მადლობა მიწა. მადლობა მზეო, მადლობა მთვარეო, მადლობა ქარო, მადლობა ცეცხლო, მადლობა წყალო, მიწაო, მადლობა. დიდება უყვარს. ვთქვათ პირველი ფსალმუნი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უჯილოთას არა დაჯდა, არამედ სჯულსა ღმრთისასა არს ნება იმისი. და სჯულსა მისა ზრახა ნიკი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინერსა წყალთასა, რომელმან გაამოსეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა იცა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამით უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი ცოდვილთაი წარწყმდეს. ვთქვათ ფსალმუნი მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა, არა არც ცხოვრებაი მათი ღმრთისა მიერ მათისა. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენდა ხარ, დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად ყავ და შეესმა ჩვენი მთით წმინდით. დავწევ, დავიძინე და განვიღზე, რამეთ უფალი მწე არს. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთე გარემო მოგვიცვეს ჩვენ. აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამეთო შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაოდ, კბილი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ. უფლისა არს დიდებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. გვაკურთხე უფალო, აგვიხილე გონება, სული, გული, შეგნება, გაგვაერთიანო იქნება, გადაგვარჩენიე ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი თაობა. ვთქვათ ფსალმუნი მეექვსე. უფალო, ნუ გულის წყრომითა გვამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა გვწავლი, გვიწყალე უფალო, რამეთუ უძლურნი ვართ. განვკურნე ღმერთო, რამეთუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად. და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობასა შენისა, რამეთუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ. ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერით სულთქუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარად ღამე ცხედარი ჩვენი ცრემლითა, სანეცელი ჩვენი დავალდოთ. განრისხდა გულის წყრომითა თვალი განკვთით. ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა. განგვეშორენი ჩვენგან ყოველი მოქმედნი უსჯულოებისანი. ამინ. ყველაფერი ბოროტება ალაგმე საქართველოდან. რამე თუ შეესხმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, რცხვენოდნენ და შეწვრთნუდნენ ყოველი მტერნი ჩვენი, მართლუგუნ იქცნენ და რცხვენოდნენ ფრიად და მსთუად, ალაგმე ყველაფერი უბედურება შენი მიწიდან, შენი საქართველოდან. ვთქვათ ლოცვა ანგელოზის მიმართ. წმინდაო ანგელოზო, რომელი ზედა ათ ჭირვეულსა სულსა ჩვენსა და გლახაკსა ცხოვრებასა, ნუ დაგვაგდებ ცოდვილსა, ნუსა განგვიშორები ჩვენგან გილწებითა ჩვენითა, ნუ სცემ ადვილსა ბოროტსა უფლება ჩვენდა უძლურებისა მოკტავთ ამათ ხორცთასა ჩვენთასა, უპყარ ხელი დავდომილსა და შეურაცა სულსა ჩვენსა და გვიძღოდე გზათა ცხოვრებისათა. წმინდაო ანგელოზო ღვთისაო მცველო და მფარველო უღირსისა სულისა და ხორცთაო ყოველივე შეგვინდევ რაოდენი გაჭირვეთ შენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა და როოდენი ვცოდეთ გამვლის ამას ღამესა დაგვიფარე დღესაც ამასა დაგვიცევ განსაცდელთაგან და მზაკვრობათა წინააღმდგომასათა, რათა არა რომლითა ცოდვითა განვარისხოთ ღმერთი და მეოხი იყავ ჩვენთვის ღვთისა მიმართ, რათა განგვამტკიცოს შიშსა მისსა და ღირსად გამოგვაჩინოს მისისა მეუფებისა და მკვიდრად სახიერებისა მისისა. მადლობა უფალო. ღვთისმშობელისადმი ვთქვათ ლოცვა. ზესთა ბრძოლისა ჩვენისა და მოღვაწისა უძლეველისა, ვითაცა შენ მიერ ხსნილი განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსერა ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენი, არამედ ვითარცა გაქვს ძლიერება უბრძოლველი, ყოველთაგან ვნება და განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდე შენ კურთხეულო, გიხაროდე ზალო, უძლო, ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო დედაო ქრისტეს ღვთისაო, მიათ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სული ჩვენი. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდნენ მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არის ნაყოფი მუსლისა შენისა, რამეთუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ყოვლად დიდებულო დედაო ღვთისაო და წმინდათა ანგელოზთა უწმინდესო დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა ღვთისმშობლად გაღიარებთ შენ რამეთუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენი ღმერთი ხორცითა და მეოხარ მარადის სულთა ჩვენთა. ყველაფრისთვის მადლობა უფალო. შვილები, სინდისი და ნამუსი გამოუჩინე ჩვენ კაცებს, ჩვენ მამებს, ღმერთისკენ მოგვატრიალებიე, შვილები გადაგვარჩენიე უფალო, სინდისი და ნამუსი რო იცოდნენ რა არის. მეგობრებო, ცოტა დრო მაქვს სამწუხაროდ, სადიდებელს ვიტყვი უფლისას და დროებით დაგემშვიდობებით. ფსალმუნი მესამოცე. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისა, მოხედენ ჩვენსა ლოცვასა. კიდითგან ქვეყანისით ჩვენ და ღაღად მოწყინებასა გულისა ჩვენისა, კლდესა ზედა აგვამაღლე ღმერთო და გვიძღოდე და იყავ ჩვენ და სასო გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა დავიმკვიდროთ საყოფელთა შენთა მარად ჟამს. დავეფაროთ საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩვენთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისა, დღითი დღე შესძინე მეუფესა წელიწადნი მისნი მიდღდნენ ნათესავითი ნათესავად. დაადგრების მარადჟამ წინაშე ღვთისა წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ უფალსა მარადჟამს და მიქცნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება უფალს. მცნების ვთქვათ და მიყვარხართ, დავშორდეთ ერთმანეთს.. მე ვარ უფალი ღმერთი შენი და არა იყვნენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე, არა ქნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არს ცათა შინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე, არა მოიღო სახელი ღმრთისა უფლისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ, ექვუს დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა. მეხუთე, პატივი ეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილ გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე, არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა, წამებითა ცრუითა, არა გული გითქვიმიდე ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქვიმიდე სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქვიმიდეს. მეგობრებო, მშვიდობიან დღეს გისურვებთ. შეგვეციებს უფალი მამაძე და სული წმინდა. ღმერთო გაგვაერთიანე სიყვარულში, ერთობაში, სულში, სიწმინდეში, მეობაში, ჩვენი ქართველები, ჩვენი მამები, ჩვენი შვილების გადასარჩენად. მადლობა უფალი. დროების დებო.